მიცხალე მე ღმერთო დიდა წყალობითა შეინდა და მრავლთა მოწყალებითა შეინდა ახოცე უძლებაი ჩემი დავით მეფსალმუნე ღვთისგან ითხოვს უსჯულოების პატიებას და მისი უსაზღრო მოწყალების იმედი აქვს რადგან მხოლოდ ღვთის გულუხვობას შეუძლია მკვლელობით შებილწული ადამიანის განწმენდა უფრო ის გამბანე მე უსჯულოებისა ჩემისაგან და ცოდვათა ჩემთაგან გამწმინდე მე მძიმე ცოდვებისაგან სრულად განწმენდა უფრო მეტად წარმოაჩენს ცოდვის სიმძიმესა და შესაბამისად აღმსარებლის სინანულს უფალმა მეფე დავის ნათან წინასწარმეტყველის პირით განუცხადა ცოდვათა პატიება მაგრამ მეფსალმუნემ კარგად იცის რომ ცოდვისგან სრული განწმენდა მხოლოდ მესიის მოსვლით არის შესაძლებელი სწორედ ამ განწმენდას სთხოვს მეფე დავითი უფალს რამე თუ უსჯულოებაი ჩემი მეუწიდა ცოდვა ჩემი წინაშე ჩემს არს მარადის დავით მეფსალმუნე ამ ცოდვის ტკივილს ყველგან თან დაატარებს იცის რომ ცოდვა სამარად ჯამოდ მასთან იქნება ნანობს ცოდვით დაცემას მაგრამ მისგან სრული გათავისუფლება მარტო სინამდვილით არ ძალუც და დარწმუნებულია რომ მხოლოდ უფლის განკაცება თუ იხსნის შენ მხოლოდ საშეგცოდე და ბოროტი შენ წინაშე ყავ რაითა განმალთე სიტყვათაგან შენთა და ზლო ჯასა შენსა დავით მეფე უფალმა გამოარჩია მწყემსობიდან და ღვთისერის წინამძღვრად დაადგინა მაგრამ მან ყველობის ცოდვითა და მრუშობით შეურაცხო ღმერთი მეფსალმუნემ კარგად იცის რომ ადამიანის თვალთაგან დაფარული ღვთის წინაშე ვერ დაიმალება როდესაც ადამიანი ცოდვას ჩადის ის პირველ რიგში უფალს აყენებს შეურაცხყოფას რადგან ყველა ადამიანი ღვთისქმნილებაა და მისი შვილია ამიტომ პირველ რიგში უფლის წინაშე სწოდავს დავით მეფსალმუნემ კარგად იცის რომ მეფობის პატივითა და წინასწარმეტყველის მადლის მინიჭებით უფალმა გამოარჩია და მუდამ იცავდა მტრებისგან მან ეს მადლი ვერ დაიტია და მკვლელობისა და მრუშობის ცოდვაში ჩავარდა მეფე დავითი სინანულშია და აცნობიერებს რომ სამართლიანია უფალი რომელმაც წინასწარმეტყველის პირით განსაჯადა ამხილა რჯულის დამრღვევი რამე თუ ეს არ უჯულოება და შენა მიუდგა და ცოდო და შენა მშვენედე და მაჩემა ადამ და ევას ცოდვის დაცემის შემდეგ მოხდა კაენის ჩასახვა ამიტომაც იგი ცოდვით იშვა და ეს ცოდვა კაცთა მოდგმაში დღემდე აგრძელებს თავის გზას მათ უფლის მცნება რომ არ დაერღვიათ ვნების გარეშე იცხოვრებდნენ უცოდველად მოკვდავნი არ გახდებოდნენ და შესაბამისად არც ღრწნადობას დაექვემდებარებოდნენ წინაპართა შეცოდებით კაცობრიობა მოკვდავია რომელსაც მუდმივად თან სდევს აღტკინება შიში სიამოვნება წუხარება მრისხანება და შური დავით მეფეც აღიარებს რომ ცოდვაში იშვა რის გამოც თავადაც ცოდვისკენ ამიდრეკილი რამე თუ ესერა ჭეშმარიტება შეიყარე უჩინონი და დაფარუნი სიბძნისა შენისანი გამომიცხადენ მე დავით მეფსალმუნე ღრმა სინანულშია და შესთხოვს უფალს შენ თავად ხარ ჭეშმარიტება და გინდა რომ ჩვენც ჭეშმარიტებაში დავემკვიდროთ ხოლო მე უღირსი ვარ უსამართლოდ მოვიქეცი და შეურაცხყოფა მოგაყენე შენ ასხურო მე უსუპითა და გამწმინდე მე გამბანო მე და უფრო სთოვლისა გამსპეტაკნე დავით მეფსალმუნე უფალს შესთხოვს მემკვიდრეობით მიღებული ცოდვისაგან გათავისუფლებას ისე რომ უსუპის ხურებით თოვლზე მეტად სპეტაკი გახდეს უსუპს სული წმინდის მოქმედებას ადარებს უსუპი მცენარეა რომელსაც განწმენდისას გამოიყენებდა ებრაელი ხალხი მასმინო მეგალობაი და სიხარული და იხარებდნენ ძვალი დამდაბლებულნი მეფე დავითი უფალს სთხოვს რათა მაცხოვრის განკაცების სიხარულის ღირსი გახადოს ესაია წინასწარმეტყველებდა რომ ბოლო ჟამისას ჩვენი ძვლები ხელახლა აღორძინდება სწორედ ამას გულისხმობს დავით მეფსალმუნე და იმ სიხარულის განცდა სითხოს რომელსაც მართალი ადამიანები მიიღებენ გარე მიაქციე პირი შენი ცოდვათა ჩემთაგან და ყოველი უსჯულებანი ჩემნი ახოცენ დავით მეფე უფალს შესთხოვს ახოცოს მისგან ყველა ცოდვა ევედრება და პატიება სითხოს გულიწმიდა დაბადე ჩემთან აღმერთო და სული წრფელი განმიახლე გვამსა ჩემსა წმინდა მეფე შესთხოვს უფალს სულის განწმენდას და განახლებას იმ მდგომარეობის დაბრუნებას რომელიც ადამს ეშმაკის მოქმედებამდე ჰქონდა სამოთხეში მუგან მაგდებ მე პირისა შენისაგან და სულსა წმინდასა შენსან უმიმიღებ ჩემგან წმინდა მეფე შესთხოვს უფალს არ განაშოროს მას სული წმინდის მადლი და წინასწარმეტყველების ნიჭი
ამეც მე სიხარული მაცხოვრებისა შენისაი და სულითამ თავრობისაი და დამამკისე მე. წინასწარმეტყველი ევედრება უფალს განაცდევინოს მაცხოვრის მოსვლის სიხარული. ვასწავლე უსჯულოთა გზანი შენი და უღმრთონი შენ დამოიქცენ. მეფე უფლისაგან ნებებისაგან გათავისუფლებას ითხოვს, რათა უსჯულოებსაც კი ასწავლოს ღვთისკენ სავალი გზები. იხსენ მე სისხლთაგან ღმერთო, ღმერთო ცხოვრებისა ჩემისაო, იხარებ ესენა ჩემი სიმართლესა შენსა. მეფე მთელი გულით შესთხოვს უფალს მკვლელობის ცოდვისგან გათავისუფლებას. უფალო ბაგენი ჩემნი აღახვენა პირი ჩემ უთხრობდეს ქებულებასა შენსა. მირონცხებული მეფე სიხარულით აღიარებს უფლის სამართლიანობას, რომელმაც მიუტევა ცოდვები და აღუდგინა ნიჭირათა ქებაში ასხას მის დიდებას და ქვეყანას მოუთხროს ღვთის უდიდესი მოწყალების შესახებ. რამე თუ უკვე თუმცა გენება მსხვერპლი შემცამეწირა, რამეც საკვერთხი არ აქთნდეს. დავით ფსალმუნა წინასწარმეტყველებს, რომ უფალი გააუქმებს სისხლიან მსხვერპლს შეწირვას. მსხვერპლი ღვთისა არს, სული შემუსრული, გული შემუსრული და დამდაბლებული, ღმერთთან არა შეურაცხყოს. დავით ფსალმუნა წინასწარმეტყველებს, რომ მოგვეცემა ცოდვათა მიტევება განწმენდილი გულითა და დამდაბლებული სულით. კეთილი უყვა უფალო ნებითა შენითა სიონსამ, დააღაშენეს ღუდენი იერუსალიმისანი, მაშინ კტნდეს მსხვერპლის სიმართლისა შესაწირავი და ყოვლად დასაწველი, მაშინ შესწირდნენ საკურთხეველსა შენსაზე და ზვარაკნი. მონანული მეფე წინასწარმეტყველებს, რომ აღდება ღვთის კეთილი განზრახვა, აშენდება ტაძარი ღვთისა, სიონი და იერუსალიმი, ნიშვება განკაცებული ღმერთი, ჭეშმარიტი სარწმუნოების ზღუდად და მცველად მღვდლებსა და ეპისკოპოსებს დაადგენს. სწორედ მაშინ შეიწირავს უფალი ღირსთა, აღმსარებელთა და მოწამეთა მიერ გაღებულ მსხვერპლს.